აფხაზეთის ომის დაწყებიდან დღეს 21 წელი გავიდა და ღუპულთა ხსოვნას პატევი საქართველოს მთავრობის წევრებმა მიაგეს და გმირთა მემორიალი გვირგვინებით შეამგეს. თავდაცვისა და ლტოლთა და განსახლების მინისტრების მოადგილებმა 21 წლის წინ დაწყებული მოვლენები გაიხსენეს და კიდევ ერთხელ განაცხადეს, რომ საქართველოს ომი არა აფხაზებთან, არამედ ჩრდილოელ მეზობელ რუსეთთან ჰქონდა. დღევანდელი დღესავით მახსოვს, როდესაც დაიწყო ეს უბედურება. Დატრიალდა, რომელსაც მე ვერ დავარქმევდი ვერასდროს. Abkhaz da Kartvel da Abkhaz da om saramedis go Rusetisa da Sakartvelos zoni es bichebi romlebis daiqopnen dak memorialia didi memoriali chven qoltis unda gvaxsovdes qoltis unda dauntot santeli dges gakhlavt ert-ertii qolaze tragikuli dge uakhles istoriashi Sakartvelos uakhles istoriashi da chven gvinda pativi moagot ყველა იმ საქართველოს მოქალაქეს, რომელიც შეეწირა ამ ძმათამკვლელობს. კონფლიქტის მოგვარების აუცილებლობაზე საუბრობს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. ერთი ხელის მოშლით არაფერი არ კეთდება, მithumetes ისეთი ტკივილის მოშუშება, რა ტკივილი ჩვენმა ხალხმა ამ 21 წლის აქეთ გამოიარა. ერთად უნდა დავდგეთ მთელი საზოგადოება, ერთად უნდა დავდგეთ იმისათვის, რომ ჩვენ დავრუნდეთ ჩვენს მეზობლებთან, ჩვენს ახლობლებთან. ტერიტორიები მარტო კი არ უნდა აღვადგინოთ, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ურთიერთობა იმ ხალხთან, ვისთან განშორებით 21 წელია ვცხოვრობ. აფხაზეთში ომი 21 წლის წინ დაიწყო 14 აგვისტოს საქართველოს სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით, რომელსაც ედუარდ შევარდნაძე ხელმძღვანელობდა. აფხაზეთში რკინიგზაზე წესრიგის დასამყარებლად საქართველოს შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფები შეიყვანეს, რასაც აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყება მოყვა. აფხაზეთში შესულ ქართულ ქვედანაყოფებს არძინბას მიერ უკანონოდ შექმნილმა ეგრეთ წოდებულმა აფხაზურმა გვარდიამ ჩამჩერის რაიონის სოფელ ოხურეიში მდებარე საგზაო პოლიციის საგუშაგოზე ცეცხლი გაუხსნა. მიუხედავად იმისა, რომ ქართული შენაერთები ქალაქებში არ უნდა შესულიყვნენ, ეროვნული გვარდიის სარდლის გენერალ თენგიზ კიტოვანის შენაერთები სოხუმში ტანკებითა და მძიმე ტექნიკით შევიდნენ. 21 წლის წინ დაწყებულ საომარ მოქმედებებს დღეს დაღუპულთა ოჯახის წევრები ხსენებენ, რომლებიც დილიდან გმირთა მემორიალთან შეიკრიბნენ. 12 ნახევარზე დაიწყო სროლა, ჩვენ ზღვის პირას სახლი გვაგდა, იქ ვიყავით და კილომეტრ ნახევარი იყო ტრასიდან. ნოემბერში, 19 ნოემბერს წავიდა და 29 დეკემბერს დაიღუპა. მაგრამ კეთილი საქმისთვის წავიდა. 14 აგვისტოს პირველი ჩემი შვილი მოვიდა სახლში სისხლიანი პიჯაკით, რომელმაც უშველა ერთ-ერთ სოხუმში, რა თქმა უნდა, უშველა ერთ-ერთ დაჭრილს და გამოიყვანა და მოვიდა სახლში სისხლიანი. ასე იქიდან დაიწყო, იმ დღიდან ჩემი შვილი არ მოშორებია ბრძოლის ველს. თავრობას ახსოვდეს, წარსული თავრობა საერთოდ აგერ 21 წელი აქ ცხოვრობ და ორად ორჯერ მივიღე დახმარება 200 ლარი. იყავენ ვერ მოვიტანე დღეს, მარტო სურათით მოვედი აქ. ვაიხსენოთ ყველა სიმწარე, ციცბიჭები მინ დაიღობა ეკა, დაიღობა ყველა საქართველოს მთლიანობისათვის, ერთიანობისათვის, ხო? ხო, ყველამ უნდა მოგაქციოს ყურადღება ამას და ყველა უნდა მიხედოს, იმიტომ რომ ჩვენ ჩილტარდედები რო ვართ. დიდი თანაგზობა გვჭირდება ძალიან და მე ცოცხლო შვილო რომ თქვენ კარგად იღავით, ჯანმრთელად იღე და ესეთი არ განმეორებული იყოს არასდროს. აფხაზეთში 14 აგვისტოს დაწყებული საომარი მოქმედებების ძირითადი ფაზა 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. სოხუმის აღების ოპერაციაში აფხაზური ქვედანაყოფების გარდა მონაწილეობდნენ როგორც ჩრდილოეთ კავკასიელი მოხალისეები, ისე რუსეთის ხელისუფლების მიერ მობილიზებული კაზაკები და რუსეთის შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფები. ომის შედეგად აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება 300 000-მდე ადამიანს, უმეტესად ქართული ეროვნების ადამიანებს მოუწიათ. საომარ მოქმედებებს ქართული მხრიდან ჯარისკაცებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის სახით 10 000-მდე ადამიანი შეეწირა.